21 საუკუნეში სანთლის შუქზე დარჩენილი მოსახლეობა გაუსაძლის პირობებშია და დახმარებას პრეზიდენტის განითხოვს. რუსთავში გაგარინის ორში ტექნიკუმის ყოფილ შენობაში ჩასახლებულმა 80-მა ოჯახმა დახმარებისთვის ადგილობრივ ხელისუფლებას არაერთხელ მიმართა, თუმცა მათი პრობლემებით არავინ დაინტერესებულა. ეს რუსთავის ცენტრალური მოედანია, შეღებილი ფასადებით, მოწესრიგებული ქუჩებით და გარეგანათებით. ეს კი გაგარინის ნომერი 2-ია ქალაქის გარეუბანი. ტექნიკუმის ყოფილი შენობა ერთ წელზე მეტია 80 ოჯახის თავშესაფარია. მოსახლეობის უმთავრეს პრობლემას უშუქობა და ბუნებრივი აირის არქონა წარმოადგენს. კანალიზაციის არარსებობა ეპიდემიის საფრთხეს ქმნის. აი ხო 22 საუკუნეში ასეთი მდგომარეობა რამე ჩამგონია რო საბუნებრივია. შეიძლება დაუჯერებელი იყოს, მაგრამ აი მოვიდნენ ერთი კვირა. თუ გაძლებენ აი ამ სიტუაციაში და აი ამ საცხოვრებელ ბინებში, ერთი კვირა აცხოვრონ თავიანთი ოჯახები. შმაკი კიწმარიშვილი ერთ-ერთი იმადგანია, რომელსაც ჯანმრთელობის გაუარესების გამო საკუთარი საცხოვრებელი სახლის გაყიდვა მოუხდა. სამსულიანი ოჯახი ახლა ტექნიკუმის შენობაში, ერთ პატარა ოთახშია შეკედლებული და გაუსაძლის პირობებში ცხოვრობს. საფებაროს ჩვენ არ აგობდნენ, ჩვენ არ აგობდა, ჩვენ არ აგობდა. მესხრიარხმა რუსთავის მერის მოადგილე შორენა გარდაფხაძესთან დაკავშირებას სცადა, თუმცა მან ჩვენთან შეხვედრა არ ისურვა. პასუხის გაცემა კი პრესამსახურის უფროს ნინო კორძაიას გადააბარა. ჩვენ პასუხისგებლობას აღვიხსნით თავიდან და შესაძლებელი სამსახურები მუშაობენ ამ საკითხთან დაკავშირებით. მოსახლეობის განცხადებით ადგილობრივ ხელისუფლებას ბევრჯერ მიმართეს დახმარების თხოვნით, თუმცა უშედეგოდ. არაერთი მცდელობის მიუხედავად ბევრ მათგანს იმედი აღარა აქვს, რომ მათი პრობლემა მოგვარდება.